ჩვენ სამწუხაროდ ქონდა გარკვეული გართულებები ჩვენს ზამთრის კურორტებზე. მოგეხსენებათ, რომ იყო გარკვეული პრობლემები წყალმომარაგების თვალსაზრისით, როგორც გუდაურში, ასევე ბაკურიანში, და აქ ერთ მნიშვნელოვნად პირდაპირ უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ ეს პრობლემა უნდა მოგვეგვარებინა, ეს არ უნდა მომხდარიყო. მიუხედავად იმისა, რომ დღეს ჩვენ ზუსტად ვიცით, გამომწვევი მიზეზები იყო როგორც ობიექტური, ძირითადად ასევე სუბიექტური ფაქტორები, თუმცა ის ძალისხმევა, რომელსაც ბოლო წლების განმავლობაში საქართველოს მთავრობა ახორციელებს ქვეყანაში ტურისტების მოზიდვის თვალსაზრისთვის, არის უაღრესად გასაფრთხილებელი. სწორედ ამიტომ გმართებდა უფრო მეტი პრევენციული მუშაობა და შესაბამისად დღეს ჩვენ ზუსტად ვიცით გამომწვევი მიზეზები, გვესმის, რომ პრობლემა არის საკმაოდ სისტემური, გვესმის, რომ შესაბამისი დასკვნებია გასაკეთებელი, რომლებიც უკვე გაკეთდა, და ჩვენ 20 წელი უნდა დავუთმოთ სრულად იმას, რომ მომავალ წელს მსგავსი გარდა ამისა, მოგეხსენებათ, რომ და ეს პროცესი როგორც ჩანს გაგრძელდება, პრობლემა ბოლომდე აღმოფხვრილი მოგვარებული არ არის, თუმცა შესაბამისები აქტიურად მუშაობენ ამ მიმართულებით და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ უახლოეს პერიოდში, უახლოეს საათების განმავლობაში ეს პრობლემა საბოლოოდ მოკვდება. თუმცა ის უნდა აღვნიშნოთ, რომ კერძო სექტორი და სახელმწიფო აქ ბევრ შემთხვევაში აქტარ